გილომ შვიდობის ამეგობრებო მოგესალმებით ალღიდან FM 102.4 და პიკი საათი დაგიბრუნდათ რუბრიკით ემიგრანტი და ჩვენ ახლა ვეხმიანებით ქალაქ დრეზდენს და ჩვენს თანამემამულეს ბატონ თეიმურას კურცხალიას ქიმიკოს რომელიც გახლავთ მაქს პლანკის უნივერსიტეტის პროფესორი იგი ახლა ჩვენთან Skype-ით ხაზზე გახლავთ შესაბამისად რადიო 1.G-ზე ვინც გვისმენს და გვადევნებს თვალს დაინახავს მასაც ჩვენთან ერთად მოგესალმებით ბატონ თეიმურას დილამ შვიდობისა როგორ ბრძანდებით ახლა ბერლინში ვარ დრეზდენში ნიში კარგი ბატონო თავარია რომ ხართ ჩვენთან ერთად არ აქვს ნამდვილად არანაირი მნიშვნელობა ბატონ თეიმურას ჩვენ ძალიან დიდი სურვილი გვაქვს მეც და ზაზას და ასევე ჩვენს მსმენელს რომ უფრო ახლოდან გაგვიცნოთ და თუ შეიძლება მოგვიყევით თქვენ შესახებ როგორ აღმოჩნდით საზღვარგარეთ ხო მე ვსწავლობდი თბილისში შემდეგ საქართველოს გავაკეთე რუსეთში ანუ მოსკოვთან ახლოს ქალაქ პუში და იქ განე ჩემო მოალი ცოლი რომელიც ერთად გადავსახლდით მაშინ ჯერ კიდევ GDR-ში ძალიან ყვაჭრი ძალიან მოხარული ვარო ეს მოხდა GDR-ში და არა დასავლეთში ვინაიდან ჩემი თვალი ნახე რუსეთის იმპერიის დანგრევა კედლის დანგრევა მე მგონი ერთ-ერთი პირველი ქართველი ვიყავი რომელიც გადავიდა იქ დამხარეს ზოგადად შვენიერ 9 ნოემბერს ჩემ მეგობართან რეზონამიასთან ერთად ეს საკურველი ცხოვრების მხარე მუშაობდი ბერლინში შემდეგ როდესაც დაინგრა კედელი გადავედი ჰაიდელბერგში ევროპულ ლაბორატორიაში ერთ-ერთ ცნობილ ლაბორატორია ევროპაში და ამის მერე მუშაობდი როგორც ბერლინში, ნიუ-იორკში, ბანგალორში, ანუ ინდოეთში და ახლა ვარ დრეზდენში. დიახ. ბატონ მიხეილ, თქვენ სახელს უკავშირდება მაწონში პარკინსონის დაავადების საწინააღმდეგო ფორმულის აღმოჩენა. ეს აღმოჩენა გაკეთდა უშუალოდ საზღვარგარეთ მუშაობის პერიოდში თუ უფრო ადრეულ პერიოდში? საზღვარგარეთ, საგულელი, მაგრამ მე დავაზუსტა ვიცით რა არის, რომ ესე იგი ფორმულა პარკინსონის მორჩენის არ არსებობს და არც მე არ მიგვეხნი მაგას და არც არავინ. ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, მითითება, ანუ ვიცით რომ შესაძლებელია პარკინსონის შეჩერება ან მის გაუმჯობესება მდგომარეობის, მაგრამ მორჩენის ფორმულა ნამდვილად მაგის არ შეუძლებელია და ეს იქნება ძალიან დიდი ცუდი ამბავი, იმიტომ რომ პაციენტებსაც ეგონებათ, რომ ეს არის შესაძლებელი ამ ფლიანტ მორჩენა და როდესაც შეუძლებელია ეს უფრო მეტ ტრამვას ხიცოს. ხო ეს მოხდა დრეზდენში. მე მუშაობ ერთ-ერთ პარკინსონის სპეციალისტთან ერთად, რომელმაც ასე ვთქვათ, რომელთანაც ერთად შევძელით იმ პროცესების გაგება, რომელიც მიმდინარეობს პარკინსონის უჯრედის დაავადებულ ნეირონებში. და აი ამ პროცესების, ასე ვთქვათ, გარკვევით, ალბათ რამდენიმე წელიწადში შეგვეძლება მართლა დიდი პროგრესი მივაღწიოთ აი ამ დაავადების. ბატონ თემურას კონკრეტულად მაწვნით რატომ დაინტერესდით? იცით რატომ? მაწონი ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ როგორც არ ვიცი სიმბოლო. საქმე იმაშია, რომ ეს პროცესები, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, დამოკიდებულია გარკვეულ ნივთიერებებზე. და ერთ-ერთი მთავარი ამათ შორის არის ეგრეთ წოდებული D-ზის მშავა. D-ლაქტატი. და D-ლაქტატი არის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი მაწონის, ანუ ბიოგლობულის. და ამიტომ, როდესაც ეს დავადგინეთ, რასაგრველია პირველივე რაც მოგვივიდა თავში, ის არის რომ შესაძლებელია, ასე ვთქვათ, უბრალო მეთოდებით რთული პროცესის გარკვევა. სხვაჭორის უფრო მნიშვნელოვანი შემდეგი ეტაპი იქნება ალბათ გაგეცინებათ ახლა, მაგრამ ტყემალი, იმიტომ აღმოსავლეთ ის ნივთიერება, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, ძალიან დიდი რაოდენობით არის ალუჩაში და ტყემალში. ამიტომ შესაძლებელია, რომ ეს ნივთიერები, ასე ვთქვათ, ბუნებრივად მივაწოდოთ როგორც პაციენტებს, ასევე შესაძლებელ ფაზაში ყოველას. ამიტომ იყო ეს მაწონი. რაც შეეხება ახლა, როდესაც ჩვენ დავწერეთ ის სტატია და გამოვაქვეყნეთ, სულ ყველა მეკითხებოდა, ნუ მაწონი არავინ არის ის, აქეც ყველა იოგურტი და ნუ რაღაცნაირად რომ ამეხსნა თქვი რომ არის ბულგარული იოგურტი, თორე სინამდვილეში მაწონი გაცილებით ჯოკია. მაგრამ
Ну, აქ მაინც საქართველოს პრო შედარებით შედარებით ნაკლებად იციან, თუმცა თანდათან მოდის ეს ყველაფერი. შეიძლება თუ არა რომ ჩვენ სმენელს და საერთოდ საზოგადოებას უთხრათ რომ პრინციპში მაწონი სხვა თვისებებთან ერთად შეიძლება ჩაითვალოს აი პრევენციისთვის ვთქვათ ჯანსაღ პროდუქტად რომელიც პრინციპში რეკომენდირებულია ყოველ საქართველოსგან. ოღონდ ორი ძალიან მნიშვნელოვანი შესწორება. პირველი მაწონი რომელიც საქართველოში იყიდება ძე არის სული. და ამიტომ ეს ყველაფერი ამცირებს აი ამ იმას რა ქვია. მეორე ის არის რომ ის ბაქტერიული ხაზები რომლებიც ჩვენთან არის ანუ ბაზარზე ძალიან არა შედარებით უფრო დაბალი დონისა ვიდრე იგივე მაგალითად ბულგარულ ეგორში რატომ? იმიტომ რომ იმათ აქ მთელი ინსტიტუტი რომელიც იკვლევს აი ამ ბაქტერიებს და ესე იგი სწორედ ის ბაქტერიები რომლებიც აწარმოებენ ამ დერძის მჟავას ისინი არიან იმას. ამისათვის საქართველოში აუცილებელია რომ ჩამოყალიბდეს აი ესეთი რაღაც კომპანია რაღაც რომელიც მართლა წაიყვანს აი ამას ბოლომდე. თორე ისე რასაგულელია გეთანხმებით რომ აუცილებელი და ძალიან კარგია მაწონის ну гарда имиса ро расагурველია ჩვენ იმასაც ვფიქრობ რომ რა ფორსირებულიც უნდა იყოს ის რაოდენობა რომელიც არის იქ სწორედ იმისაც იმდენი არის რომ მაგალითად 9 კილო ან კილო უნდა ჯამო დღეში მაგრამ ეხლა ევროპელისთვის მაგალითად 9 კილო ძალიან ბევრია მე მაგალითად არ ვიცნობ ახლა ევროპელს რომელიც 9 კილო მაწონს ჩამოს და ამას ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ფორსირებული ან ბატონო თემურას, თუ ჩამობრძანდებით ხოლმე საქართველოში და უზიარებთ თქვენს გამოცდილებას თქვენს კოლეგებს. რასაკურველია. მე ძალიან ინტენსიური ურთიერთობა მქონდა ახაბენდუკიძესთან. მე ვარ მისი უნივერსიტეტის წარჩინებული პროფესორი და ძალიან დიდი გეგმები მქონდა მე და კახას ვაჭრის უგანასკნად სექტემბერში სკოლაში ვხვდით აქ ბერლინში და ძალიან ბევრი გეგმები დავსახეთ რასაკვირველია ეს ყველაფერი გაგიკულა დამთავრდა. ნუ ეს არის ერთ-ერთი ნაწილი სვაჩორს ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტთანაც გავშილი და ბევრ სხვა ჩემ მეგობართან რომელთანაც ვსწავლობდი თბილისში. დიახ. ამჟამად თუ მუშაობთ რაიმე საინტერესო კვლევაზე თუ შეგვიძლია ამის გამხელა. სვაჩორის მაგა ეგ შეკითხვა უკვე სხვა როგორ მე არ მუშაობ არასაინტერესო. დავისთავად რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთი რომელიც აი ძალიან აქტუალურია და შეგვიძლია ამ ინფორმაციის მსმენელისთვის მიწოდება. სვაჩორის ეს ფელი მაწონი და ეს ყველაფერი ეს არის მხოლოდ პატარა ნაწილი იმისა რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. მე მაინტერესებს პრინციპულად როგორ უძლებს ორგანიზმი ექსტრემალურ სიტუაციას. აი მაგალითად შეიძლება გავახმოთ ორგანიზმი, მაგალითად ადამიანები გავახმოთ ან უჯანბადო დავტოვოთ ან გავყინოთ და ამისაც გვაქვს მოდელი, რომელიც არის ჭია. მე მუშაობ საერთოდ ჭიებზე და აღმოჩნდა, რომ შესაძლებელია ჭიის გახმობა, ანუ ფაქტიურად სიცოცხლის შეჩერება და მე დავასხამ წყალს და ისევ ეს მოდის, მაგრამ ამას ჭია აკეთებს მომზადებულად. ანუ მთელი მილიონი წლები ესე იგი არის პროცესი რომლის საშუალებითაც გადარჩა ეს ორგანიზმი აი ამ საშინგალ დედამიწაზე რომელიც სხვაცოებს ძალიან ტრულია ყველა ორგანიზმისაც და ეს არის ჩემთვის პარადიგმა და რაღაც ასე ვთქვათ მიკროკოსმოსი რომლის საშუალებით მე მინდა გავიგო როგორ შეიძლება სიცოცხლის ანუ ნიუტრინების თაცვლის შეჩერება და მე რა ისე ფაქტიურად ნოიდან დაწყებ. ამისათვის უამრავი წარმოუდგენელი როგორც მეთოდი, ასევე სხვადასხვა საშუალებები გვაქვს და ეს რა ვიცი ძალიან საინტერესოა. აქვს ძალიან ბევრი პრაქტიკული გამოყენებას, მაგალითად ეს მაწონი დღეს თავისთავად, მაგრამ შესაძლებელია მაგალითად მე მას ხავშილი ნასასთან, რომ შეგვიძლია ორგანიზმი გავახმოთ ავყინოთ და გავაგზავნოთ სხვა პლანეტებზე მასკის საშუალებით და ასე შემდეგ. ძალიან ასე ვთქვათ, მართლაც ჩემთვის საკმაოდ საინტერესოა. ნამდვილად ძალიან საინტერესოა. ბატონ თემურას, თუ შეიძლება თქვენი ოჯახის შესახებ მოგვიყევით, თქვენი ყოველდღიურობის შესახებ. ყოველდღიურობა
ჩემი ცოლი არის ფსიქოლოგი და ხელგა და ასევე წერალი. სწორედ რომანის უკანასკნელი რომანი არის წერილებზე, რომელიც დედაჩემი პიტროცკიშვილი და ის ათეული წლების განმავლობაში ერთმანეთს უგზავნიდნენ და ამ რომანში ახსახული არის დანგრევა, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის და ჩამოყალიბება ახალი სამყაროსი. ჩემი შვილი მანანა არის სოციალური მუშაკი. Yeah. და ეს ანუ რა შეეხება ყოველდღიურ ცხოვრებას, ვარ აქ ბერლინში, დრეზდენში, ბანგალორში და ასე შემდეგ უამრავი. კი ბატონო. ბატონო თეიმურას მსმენელი გვიკავშირდება ახლა ეთერში. მოდი მოვუსმინოთ მას. დილო მშვიდობისა. დილო მშვიდობისა, მოგესალმებით. პატრიც ჩემი ოღონდეს არის, როცა ახსენებენ სიტყვა ემიგრანტს, სევდა სიწებს ჩემში. მე თქვენ ახლა ოჯახსაც ისაუბრეთ, როგორ ჩანს ერთი ქალიშვილი ყავთ. ეს არ გითქვათ მეუღლე ქართველია თუ? არა, მეუღლე ქართველი არა. ხო, როგორ ჩანს მოსკოვში შეხვდით თქვენ საუბარში, ასე აღნიშნეთ. მე მაინტერესებს, აი ჯერ თქვით, რომ ეს მაწონი, რომელიც საქართველოშია, ეს ის არ არის. საინტერესოა, რას ურჩევდით ინსტრუქციის სახით ჩვენ ქართველ მეწარმეებს, რომელიც ამზადებენ მაგას და მე მაინტერესებს თქვენი მომავალი გეგმა. საქართველოში დაბრუნდებით? დიდი მადლობა ზარისთვის. ის მე ბატონ თეიმურას. ხო, საერთოდ რამდენიმე კითხვა იყო. ჩემი ცოლი არ არის ქართველი, ის არის გერმანელი, ანუ სხვა ის მასაც რთულია, ასე ვთქვათ, გენეოლოგია აქვს. ეს ერთი. მეორე, რა შეეხება რჩევას. რჩევა არის ძალიან ადვილი და სხვა შორის საქართველოში ძალიან ძალიან კარგი სპეციალისტები, მაგალითად ნინო ჭანიშვილი ინსტიტუტში ბაქტერიოფაგის, რომლებიც აი ამ ბაქტერიულ ხაზებს უვლიან. და ამ თავარი არის, რომ ეს ბაქტერიული ხაზები შეამოწმო, ასე ვთქვათ, ეჭდიანი შემოწმებით და დაასრულო, რომ მართლა ეს არის ის, რასაც აკეთებს დელაქტაც და ასე ვთქვათ, პატიოსნად იხმარო ეს ბაქტერია. მეტი არაფერი და მეორე დიდი პრობლემა გასაგრული არის ძრცე. ეს რჩევა მე არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს არის მთელი ლოგისტიკა, რომელიც არ არის მეცნიერებაზე დამოკიდებული და რამდენადაც მე ვიცი, მთლიანად რძე ფაქტიურად ფრნილისგან გაკეთდება, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არ არის. დიახ. ეს არის დიდი ტრაგედია სხვა შორის, იმიტომ რომ სხვა შორის კახაც ბენდოფიძეს მაგასიც ახსნა, რომ ეს პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ჩვენ არის კარგი რძე და შემდეგ ყველაფერი ამის მერე. დიახ. ხო, აი მე მოგაწვით ინფორმაციას, რომ დაახლოებით 2 წლის წინ მიღებული იქნა ეს კანონი და უკვე ძალაშიც არის შესული, რომ ყველა პროდუქტს უკვე სავალდებულო გახდა, რომ მიეთითოს ეს არის გაკეთებული ფხვნილისგან თუ ნატურალური რძისგან და უკვე ამას ყურადღება ექცევა ნენელა და სასიამო ინფორმაცია. და რა შეეხება შეკითხვას, დაბრუნდებით თუ არა საქართველოში? ეს რთულია, იცით, რა საგურელია, როდესღაც დაბრუნდები ან თანამშრომლის, მაგრამ სანამ აქტიურად მუშაობ, ინგლისში ძალიან აქტიურადაც მუშაობ ახლა. ძალიან ძნელია მაგის თქმა, რომ ესე იგი ისე ისეთი ისე მინდა, ისეთ ნოსტალგია მაქვს, რომ საქართველოში მინდა ვიყო. სხვა შორის საქართველო ერთ-ერთი ნაწილია ამ სამყაროში, რომელშიც მე ვცხოვრობ და ის სადაც მაგალითად ჩემთვის ბანგალორი, ანუ ინდოეთი თითქმის ისეთივია, როგორც ასე ვთქვათ ბერლინი და დრეზდენი. ამიტომ ამ კითხვაზე ალბათ ძალიანაც მე გავწუხო. კარგი. არა, საერთოდაც ეს კითხვა ნაკლებად ვთქვათ ისეთი მტკივნეული არის, ვიდრე იყო, იმიტომ რომ ეხლა როცა საბჭოთა სისტემა იყო, მაშინ საბჭოთა კავშირიდან წასვლა ფაქტიურად იყო მოწყვეტა, იმიტომ რომ უკვე ჩამოსვლის შემთხვევაში, ხო, თუნდაც ვიზიტით პრაქტიკულად შეუძლებელი იყო და დაკავებასთან იყო და დღეს უკვე მსოფლიო იმდენად პატარა გახდა, რომ ეს ფაქტიურად ერთი სამყაროს ნაწილი ვარ და ალბათ ჩვენი მიმოსვლაც პრობლემური ნამდვილად. კარგი, კიდევ ერთი მსმენელი გვიკავშირდება, მასაც უპასუხო. დილო მშვიდობისა. დილო მშვიდობის. გისმენთ. მოგესალმებით. გისმენთ. საინტერესო თემა ძალიან. უბრალოდ ესეთი კითხვა, მე როგორც ვიცი, საქართველოში ერთადერთი კომპანია, უბრალოდ არ დავასახელებ, რომელიც იბარებს დღეს
და აწარმოებს ამ პროდუქტს. თუმცა რა მაინტერესებს მე თავიდან ვერ ჩავერთე და თვითონ ეს მაწონი თვითონ დედოც ადგილობრივი ენდემური ქართული წარმოშობის უნდა იყოს. ხო, მე როგორც ვთქვი ამ კომპანიამ იაპონიაშიც კი გააგზავნა და იქაც იწარმოება მაწონი ჩვენი დედოთი რომელიც დაიღეს იქ და ამასაც ალბათ არსებითი მნიშვნელობა ხო ეს იყოს ადგილობრივი დედოდან და ადგილობრივი ძიდან დამზადებული. რასაკვირველი ადგილობრივი დედა სხვაჩერი ძალიან ძალიან კარგია საქართველოში და აი როგორც ვახსენებ ნინო ჭანიშვილი მას აქვს რამდენიმე ათეული ეს ხაზი ამ ბაქტერიების და ამას უნდა გამოყენება და გეთახმებით იმაშიც რომ მაგალითად იაპონიაში აი ეს ბულგარული ინსტიტუტი სადაც ვიყავდი სხვაჩერი ერთი წლის წინ ესე იგი იმათ უფრო გაცილებით დიდი შემოსავალი აქვს იაპონიაში გაყიდული ამ დედოებით ვიდრე თვითონ ბულგარეთში ან ევროპაში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ესეთი ეგრეთ წოდებული ბეჭდით დამტკიცებული ხაზების შენახვა, გამოყვანა და შემდეგ გაყიდვა. რა შეეხება თუ კარგი ძე არის, მაგას მივესალმები და ძალიან კარგი იქნება, თუ მართლაც საქართველოში ჯერ ძე იქნება კარგი და მეორე ბაქტერიები ხო. მე მიმაჩნია რომ ქართული აი ეს დედა სხვაჩერს ერთი ხაზი არაფერს არ ნიშნავს ბაქტერიებს, უნდა იყოს რაღაც ნარევი და ქართული ნარევი არის ძალიან კარგი. და აი ამას მოგანებ ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთ საინტერესო ინფორმაციისთვის. ჩვენ ხშირად შეგაწუხებთ, რომ ესეთი კარგი ამბები მოვისმინოთ FM 100-სა და 4-ზე. დაგემშვიდობებით საუკეთესო სრულები და წარმატებებს გისურვებთ. მსმენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენთან ხაზზე ბერლინდან ამ შემთხვევაში გახდათ თეიმურაზ კურცხელია, ქიმიკოსი, მაქს პლანკის უნივერსიტეტის პროფესორი, რომელსაც ვემშვიდობებით საუკეთესო სრულებით. ჩვენც ცოტა ხნით დავემშვიდობოთ ჩვენს რადიო მსმენელებს.